მცხეთის რკინიგზის სადგურის ზემოთ ბაგინეთის მთის კლდოვან ფერდზე, მწვანეში ჩაძირულ პატარა სავანეს მცხეთის მიდამოებიდან, მხოლოდ ზამთარში თუ მოკრავ თვალს. გაზაფხულიდან გვიან შემოდგომამდე ბუნება გულში იხუტებს მრავალსაუკუნოვან და მრავალჭირნახულ სულიერების კერას, რომლის შესახებ ისტორიული ცნობები ძალიან მწირია, თუმცა საკმაოდ საინტერესო და მნიშვნელოვანი. სამონასტრო კომპლექსი აგებულია მე-13-მე-19 საუკუნეებში. ისტორიული წყაროების მიხედვით ამ ადგილას სამი ეკლესია მდგარა: წმინდა ეკატერინესი, ღვთისმშობლის მიძინებისა და წმინდა მოწამე მარინესი. ეს ტაძარი მოიხსენება როგორც მე-14 საუკუნეების ნაგებობა. ზუსტი თარიღი არ არის დამტკიცებული. მოიხსენიებენ ისტორიულ წყაროებში როგორც ახალქალაქურის და წმინდა ეკატერინეს სახელობის ტაძარი არის, აგრეთვე არის ღვთისმშობლის მიძინების სახელობის ტაძარი და იყო მესამე ტაძარი ყოფილა წმინდა დიდმოწამე მარინეს სახელობის, რომლის ნანგრევებია დარჩენილი მხოლოდ და ტაძარი უკვე ფაქტიურად აღარ ჩანს. იბერიის ძველ დედაქალაქ მცხეთაში მეფეთა სამყოფელი არმაზის ციხე ქართულ წერილობით ძეგლებში ცნობილია როგორც ქართლი ქალაქი, დედაქალაქი, არმაზი და ბაგინეთი. კონსტანტინე გამსახურდიას ცნობილი რომანის დიდოსტატის მარჯვენას ერთ-ერთი მთავარი მოქმედი პირი შორენა ბაგინეთის მონასტერში აღკვეცეს მონაზვნად. აღსანიშნავია, რომ სინად წოდებულ ბაგინეთის მთაზე არმაზის მიდამოებში იმ პერიოდში და არც შემდეგ ოლღას მონასტრის გარდა სხვა დედათა მონასტერი არ ყოფილა. ოლღას მონასტერთან დაკავშირებით საინტერესო ინფორმაციას ვიგებთ მე-12 საუკუნის ცნობილი საეკლესიო მოღვაწის ერთიანი საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ნიკოლოს პირველი გულაბერისის ჩანაწერებში. ნიკოლოსის ბიძა სვიმონი ერთხანს პატრიარქობამდე არმასში საბას მონასტერში მოღვაწეობდა. ის ფაქტი, რომ სვიმონ მეოთხე გულაბერისზე კათოლიკოს პატრიარქობამდე არმასში წმინდა საბას მონასტერში მოღვაწეობდა, იმ ადგილას, სადაც დღეს წმინდა ეკატერინეს სახელობის ოლღას მონასტერი იგივე ახალქალაქური დგას, მე-12 საუკუნის დასაწყისში წმინდა საბას სახელობის მამათა მონასტრის არსებობას ადასტურებს, რადგან საისტორიო მასალების მიხედვით არმასში, ისევე როგორც მთელს აღმოსავლეთ საქართველოში, საბას სახელობის სხვა მონასტერი არსად გვხვდება. ოლღას მონასტერი ისტორიულ წყაროებში ახალქალაქურის სახელით არის ცნობილი. ვახუშტი ბატონიშვილი წერს, რომ მცხეთის ხიდის სამხრეთით კეთილ ადგილას მდგარა ღვთისმშობლის სახელობაზე აგებული ტაძარი ახალქალაქურის, სადაც მოწესეებიც მოღვაწეობდნენ. ერთ-ერთ ნაშრომში ასევე ოლღას მონასტერზე საუბრობს დიმიტრი ბაქრაძე და აღნიშნავს, რომ ბაგინეთის მთაზე მცხეთის ხიდთან ახლოს მდგარა წმინდა საბას სახელზე აგებული მამათა მონასტერი, სადაც მოგვიანებით დაარსებულა დედათა მონასტერი. 1609 წელს ლუარსაბ მეორისგან დევნილმა გიორგი სააკაძემ თავის ახლობლებთან ერთად ახალქალაქურ მონასტერს შეაფარა თავი. პროფესორი გივი ჯამბურია წერს, რომ ჯერ სადე სახალციხისკენ წასვლა ოსმალეთში გადასვლის მცდელობით, მაგრამ თავი შეაფარეს მცხეთის ახლოს კარსნის ტყეში. როგორც ჩანს, მონასტერი ახალქალაქური მე-17 საუკუნის დასაწყისში მცხეთის რაიონის სოფელ კარსანს ეკუთვნოდა, რასაც მიტროპოლიტი იოსებ თბილელიც ამოწმებს პოემაში „დიდმოურავი“. იოსებ თბილელის ცნობაც ნათელს ხდის, რომ ლუარსაბ მეორისგან დევნილ გიორგი სააკაძე სამალითურთ ერთი ღამით თავი სწორედ ახალქალაქურის იმავე ეკატერინეს მონასტრისთვის შეუფარებია. 1625 წელს, როდესაც ქართლ-კახეთში სააკაძის მეთაურობით აჯანყება დაიწყო, შაჰის ბრძანებით ზურაბ არაგვისერის თავის პირველი მეუღლე გიორგი სააკაძის ვაჟთან ერთად მტრის ტყვეობაში აღმოჩნდა. ზურაბის მეუღლე ტყვეობიდან მხოლოდ 1629 წელს შაჰაბას პირველის გარდაცვალების შემდეგ გათავისუფლდა. სამშობლოში დაბრუნებული მონაზვნად აღიკვეცა, საკუთარი დიდძალი ქონება ბაგინეთის ღვთისმშობლის მონასტერს, იგივე ოლღას მონასტერს შესწირა და 1640-იან წლებში იქვე აღესრულა. გიორგი სააკაძე, როდესაც მეფისგან იდევნებოდა, აქ შეაფარა ოჯახთან ერთად თავი და აქ იმალებოდა. აგრეთვე ისტორიულ წყაროებში არის მოხსენიებული, რომ აი დავით მეფემ აღმაშენებელმა წმინდა საბას მონასტერი გადაცაო საჩუქრად ახალქალაქურის მონასტერს.
1865 წელს მცხეთის გასწვრივ რკინიგზის მშენებლობა დაიწყო, რომელსაც საქართველოს მთელი ტერიტორია უნდა გადაეჭრა თბილისიდან შავი ზღვის სანაპირომდე. პირველმა მატარებელმა მარშრუტით ფოთი ყვირილა 1861 წელს გაიარა, ხოლო თბილისიდან ფოთის მიმართულებით 1862 წლის 10 ოქტომბერს. სწორედ ეს თარიღი ითვლება საქართველოში რკინიგზის დაბადების დღედ. სამშენებლო სამუშაოებს გამოცდილი ინჟინერი გორნიჩი ხელმძღვანელობდა, რომელიც იმ შამინდელმა მთავრობამ წარმატებული დაჩქარებული სამუშაოებისთვის წაახალისა და სააგარაკედ მიწის ნაკვეთი გადასცა ბაგინეთის მთის შუა წელში, საიდანაც ხელისგულივით მოჩანდა საქართველოს უძველესი სატახტო დედაქალაქი მცხეთა. სააგარაკედ გადაეცათ მათ ოჯახს ეს ადგილი და ერთ-ერთი დათვალიერების დროს, როდესაც ათვალიერებდნენ თავიანთ მამულსო, სუდაც სახლის აშენებო, ასეთ ერთ-ერთი დათვალიერების დროს უნახავთ ჯვარი მიწაში და დავაწყიათ ამ ჯვრის გასუფთავება. როდესაც მთლიანად გასუფთავდა ადგილი, ნახეს ტაძარი, რომელიც ჩვეულებრივ დახურული მდგომარეობაში იყო და შიგნით წმინდა ღვთისმშობლის ხატიც ნახეს, რომელიც აი როგორც სასწაულთმოქმედი ხატი ისე მოიხსენიებდნენ დედების შემდეგ, რომ ამბობდნენ, რომ აი როდესაც რამე განსაცდელი გველოდაო, კანდელი ქვრებოდაო. ერთ დღეს, როდესაც თანმხლებ პირებთან ერთად სააგარაკე მიწას ათვალიერებდა, გორნიჩმა შენიშნა ჯვარი, რომლის გარშემოც მაშინვე დაიწყეს გათხრები, რათა გაერკვიათ, რა საუნჯე იმალებოდა. დადგა ეს დღეც. აუარებელი მცხეთელის თვალწინ გამოჩნდა საშუალო სიდიდის მშვენიერი ტაძარი, რომელიც თითქოს უვნებლად გადარჩენილიყო. მოგვიანებით აღმოაჩინეს მოწმობა, რომ მცხეთის გასწვრივ მტკვრის მარჯვენა ნაპირზე სინას ბერებმა ოდესღაც დაარსეს სავანე წმინდა დიდმოწამე ეკატერინეს სახელობაზე. მას შემდეგ, რაც ეს ტერიტორია მიწისაგან გაასუფთავეს, წმინდა ეკატერინეს სახელობის ეკლესია უვნებელი აღმოჩნდა. კარიბჭე ჩარაზული ჰქონდა ბოქლომით. სწორედ ამ დროს მაშინ ტაძარში აღმოაჩინეს ხატი, რომელზეც გამოსახულია ღვთისმშობელი თავსაბურავის გარეშე. დღეს ეს ხატი ინახება ამავე ოლღას მონასტრის ღვთისმშობლის მიძინების ტაძარში დასავლეთ ფასადზე. მცხეთიდან რკინიგზის მშენებლობის სამუშაოები წარმატებით მიმდინარეობდა. მთაში გვირაბის გაყვანა იყო დასამთავრებელი, როცა ინჟინერმა თავი მოიკლა. ამ სიკვდილმა განსაკუთრებით შეძრა გარდაცვლილის მეუღლე. ოლღამ გადაწყვიტა იმ მიწისნაკვეთზე, რომელიც მას დარჩა, დედათა მონასტერი აეგო. შენობა და რამდენიმე სახლი მიწიდან ამოთხრილი ეკლესიის გარშემო. ოლღამ თავისი ცხოვრება მიუძღვნა დედათა მონასტრის შექმნას. როდესაც მონასტერი ააგეს, ის პირველი იღუმენია დაღიკვეცა. ის დაკრძალეს მოციქულთა სწორი დიდი მთავრის ოლღას სახელზე ნაკურთხ ეკლესიაში. ამ ტაძრის მთავარი სიწმინდეა გათხრებისას ნაპოვნი ღვთისმშობლის ხატი, რომელსაც თაყვანს სცემენ როგორც სასწაულმოქმედს. მასთან მრავალი სასწაული მომხდარა. როდის შეწყდა აქ მამათა მოღვაწეობა, ეს არ არის ისტორიულ წყაროებში მოხსენიებული. შემდეგ უკვე აი მოდივართ 19 საუკუნის დასასრულისკენ, როდესაც გორნიჩმა, გაბატონმა ოლღა გორნიჩმა აღმოაჩინა ეს ადგილი, ტაძარი, რომელიც და შემდეგ უკვე აღადგინა როგორც მონასტერი, ისე ჩამოაყალიბა, როდესაც მისმა მეუღლემ თვითმკვლელობით დაასრულა თავი. მან გადაწყვიტა, რომ აი აქ მონასტერი დაერსებინა და პირველი იღუმენიაც თვითონ იყო. სქემი ღუმენია ოლღას გარდაცვალების შემდეგ მან თითქოს უხილავად დაისადგურა თავის საფლავზე. ძნელბედობის დროს განსაცდელში მყოფი მონაზვნები ხშირად ტიროდნენ თავიანთი იღუმენიის საფლავზე და ლოცვას შესთხოვდნენ მას. 2003 წლის 30 მარტს წმინდა ეკატერინეს სახელობის ოლღას მონასტერს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი მიენიჭა. 1892 წლიდან 2010 წლამდე მონასტერს წინამძღვრობდა 4 ეროვნებით რუსი მონაზონი. ბოლო წლების განმავლობაში მნიშვნელოვნად შეკეთდა და გამშვენდა ოლღას მონასტრის მთავარი ტაძარი, რომელიც ამჟამად თითქმის მთლიანად მოხატულია, დარჩენილია მხოლოდ მცირე ნაწილი, რომლის მოხატვაც ახლა მიმდინარეობს.
დაახლოებით წელიწად ნახევარი ორი მუშაობდი ამ ტაძრის მოხატვაზე. თავიდან დგება პროგრამა ტაძრის, ანუ ირჩევა პრიორიტეტები და შინაარსი ტაძრის, თქვათ, რაზე გვინდა აქცენტი გავამახვილოთ. ეკატერინეს სახელობის არის ტაძარი. რადგანაც წმინდა ეკატერინე სინათლეზე არის მისი მთავარი მონასტერი და იქნა ნაპოვნი მისი უხსნელი სხეული, ამიტომ სინათლეზთან მიმართებაში არის ეს პროგრამა შედგენილი. აქ არის მოსე და ელია, რომელიც სინათლეზთან არიან დაკავშირებული. ფერიცვალების თემა არის წინ წამოწეული და ეკატერინეს ცხოვრება. სინათლეზმა მიკითითა, როგორ გავუკეთებინა, რომელიც მიგანები აგურში. პატარა პანთეონში, სადაც განისვენებენ მონასტერში სხვადასხვა დროს მოღვაწე დედები, დაიდგა ჯვრები, რომლებზეც მათის სახელებია დაწერილი. ტაძრებში წირვალოცვა არა მხოლოდ დიდ დღესასწაულებზე, არამედ ყოველ შაბათ-კვირას აღესრულება, ხოლო მარხვისას უწყვეტად მიმდინარეობს ლოცვა.